თბილისური გიგრი თავარ გაფრთხინებული სამთელი ვარ თბილისური მეანთებული ჩემ თბილისზე სიყვარულით გაგიჟებული ხანძარი ვარ მე გზნობების ალმოდებული თაფლის კავარ მეტეხის მთას დაკიდებული მე სიტყვა ვარ წიდან ფიჭად ამოღებული და თბილისური აში თავარ განათებული და მთვარე ვარ მთვარს დაირად ჩაკიდებული გორგასალის ხოხობი ვარ, გაცოცხლებული, ჩემ თბილისის სილამაზით გაოგნებული, გოზინაყად ქცეული და ჩახოხმებული და უისროთ შენს ქუჩებში გაგორებული. მე სვავი ვარ, მთის წვერიდან დაგორებული და თბილისო შენს კალთაში ჩაგორებული. ავაზა ვარ, შენი ეშხით გაწოფებული, დურაჯი ვარ, შენზე ფიქრით გზაბნეული. ხალვის ხე ვარ. შემოდგომის შეციებული, ფოთლებისგან დაცილი და გატიტლებული, შეყარებულ აკაციას დაცილებული მახინჯი ვარ მისგან უკვე დაწუნებული გაზაფხულზე, აფეთქებულ აყვავებული, ტაბახმელის ნიავისგან აღზევებული, თბილისისგან გულში მაგრა ჩახუტებული აკაციის სიყვარულში გზაბნეული. მე ია ვარ, ვარძე მაგრა შეყარებული, შენ ქუჩაში გაზრდილი და გალაღებული, ღამის წყდიაც დამძვრალი და განათებული, სისარტყელა ცის კამარას გაფრთხინებული დარდი მანდი თბილის ქალაქს დაბადებული ოჯალეშთან ხვაჭკარასთან შეზავებული აშუღი ვარ შენზე ფიქრით გზაბნეული პროშკასავით ვარ შენს კერძე მე დაბნეული და ბოლოს აქაც მე ვარ იქაც მე ვარ ამ ქალაქის ფიგარო ვარ ბრავო და სომხები ძახიან ჯიგაროჯან ვორდე ვოლა ვიცი მალე დაზამთრება და თბილისში თოვლი მოვა ქუჩებს გამზეურებენ ვახტანგ ნინო ყობოვოვა თოვლის ნაცვლად ჩემს თბილისში სიყვარულმა ჩამოთოვა